ვარდება. ხო რა ვარდება. ეგ არის. ო, ეგ არის სადაზვერო, აი. ვარდება. ეხლა მე აფსიდქების ის ხო არ აქვს საშუალება. მოგესალმებით. წარმოგიდგენთ კიდევ ერთ სამხედრო ნადავლს, ასე ვთქვათ, ეს არის რუსული სამხედრო სადაზვერო უპირველო თვითმფრინავი, რომელიც ჩამოვარდა გუშინ საღამოს დაახლოებით 5 საათისათვის სოფელ ოდესის მიდამოებში. ეს თვითმფრინავი, ვთქვათ, მძლავრი ტექნიკური მახასიათებლებით არ გამოირჩევა, აღჭურვილია ფოტოკამერით, რომლითაც შეიძლება მოწინააღმდეგის პოზიციების დაფიქსირება და როგორც ჩანს, ამ მიზნითაც იყო გამოშვებული. თვითმფრინავი თავისით ჩამოვარდა ჩვენი ჩარების გარეშე და თქვენ შეგიძლიათ გაათვალიეროთ და ნახოთ. შეკითხები თუ არის? ეს არის თვითმფრინავი, რომელიც აღჭურვილია ფოტოაპარატით. ის დაფრინავს საკმაოდ დაბალ სიმაღლეზე და აფიქსირებს სამხედრო ბაზიდან რამდენიმე კილომეტრის მოშორებით განლაგებულ, თქვათ, სამხედრო ობიექტებს, ჯარისკაცებს, ძიმე ტექნიკას და ასე შემდეგ. ანუ ამ თვითმფრინავს გაუშვებთ და შეგიძლიათ დაათვალიეროთ თქვენი სამხედრო ბაზის გარშემო რა ხდება. მასალა, რომელიც იყო ფოტოკამერით გადაღებული და სავარაუდოდ ამ შემთხვევაში კონკრეტული სამიზნე რა იყო? მასალა, რა თქმა უნდა, გაშიფრულია, კონკრეტული სამიზნე იყო ქართული პოლიციის პოსტები, რომელიც სოფელ ოძისშია განლაგებული. გადადექი მე თავი.